დილამ შვიდობისა ქალბატონებო და ბატონებო, მოკლედ გრძელდება ჩვენი გადაცემა, თქვენ უყურებთ პროექტს 1-1-ში. See the mood to the night. I'm gonna fire to shoot me right. I'm gonna like the way you fight. I love the way you fight. You found to see the cold and new to wash away my lonely blues. So I can now allow is your back. Only one to make me fly. You know what you are, you are. Sex bomb, sex bomb. Yeah. You're my sex bomb. And you can give me to me when I'm into come along. Sex bomb, sex bomb. You're my sex bomb. And baby, you can turn me on. Turn me on, baby. Uh-huh. No, don't get me wrong. We're gonna do in a hard no bombs. We'll love it. You can shoot it for. And make me help me and help me at night. A lot stronger holding me tight. Hold tight, though. Don't make me explode the door. You know the route to go. The sex me slow. So I can now allow is your back. Only one to make me fly. Sex bomb, sex bomb. You're my sex bomb. And you can give me to me when I meet to come along. Sex bomb, sex bomb. Yeah. You're my sex bomb. And baby, you can turn me on. Sex bomb, sex bomb. Uh-huh. You're my sex bomb. And you can give me to me when I meet to come along. Sex bomb, sex bomb. You're my sex bomb. And baby, you can turn me on. ძალიან დიდი მადლობა ბორის, მე დიახ, რა გამოჩენება სანაცე და რეს გეუნებოდა. ისაო ბომბიო და აისაო აფეთქებებიო. აი მე რები მაგა. დილამშვიდობისა, ბორის და კენის. მოკლედ დღეს ჩვენი სტუმრები არიან ბორის ბედია, რომელიც ლელა წურწუმიად გარდაისახა წინა ლაივ შოუზე და საკმაოდ კარგად გამოვიდა და კეთი ორჯონიკიძე ამ ლაივის ლიდერი, მოკლედ SMS-ებით და ყველაფრით. უფრო ჟიურის შეფასებით, მაგრამ ხო, ბიორკის არაჩვეულებრივი შესრულებით. დილამ შევიდობთ, მადლობთ, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. მოდით შევაფასოთ წინა ლაივი. თქვენთვის, ანუ როგორ ჩაიარა რა ესე, მოკლედ ხვდებით და შინაურად დაიწყებ. კარგად. კარგად. კაი შეფასებით. ბორის, ძალიან კარგად ჩაიარა და როგორ ავთქვი ხო, თლიანი ის გავაკეთოთ. თლიანი, კაი შეიძლება ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანი იყო. ჯერ დავიწყებ იქიდან, რომ ძალიან მაგარი პროექტია, ძალიან კარგი, ძალიან საპასუხისმგებლოა და რთული პროექტია, ძალიან რთულია. ხან ხალი უნდა იყოს, ხან ისეთი მომღერალი უნდა იყოს, რომ საერთოდ შენ სტილში არ ჯდება რაღაცა და თან ელოდები, აი როდი ვინამოვა და აი ეს ალბათ ყველაზე რთული იქნებოდა სქესის შეცვლა შენთვის. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი
თან მიმიკები, ეს ხელის მოძრაობა, ვიზუალურობა, ხმა, მე რემიტომ იქ თან სულ რომ მიჩვეული ხარ, კაცური ხმით რომ ვღერი ხარ, ეს შენია და უცებ ქალები უნდა განაზდე და რაღაცა ძართული იყო ეს. ანუ ეს ვიზუალური გარდასახვა არ არის, მხოლოდ შინაგანად იწევს სქესის შეცვლა. რამდენად კმაყოფილი ხარ შენ საკუთარი გამოსვლით? აი ეს რა არის? შევა ყველანაირად შევეცადე და მე ვფიქრობ რომ გამომივიდა. ქუსლებზე ახტომა არ გაგიჭირდა? აუ ძალიან გამიჭირდა, ეს იყო კატასტროფა. არა, ძალიან ყალიბდა. და მეშინოდა რომ კიბეებიდან მეთქი არ დავგორდი არა, ძალიან ისეთთან ცოტა უცხრიალებდა ეს ისე. არა, ნუ გამოსვლა ესეთი ქონდა, მედიდური, ვერაფერს იტყვი. გიწონებ. ნამდვილად. კეთი. რა შეიძლება შენს, ნუ ფაქტიურად პერფორმანს რა? აბა გისმენ. მოკლედ. აბა რა გაინტერესებს? ნუ ჩემგან პატივისცემის ნიშნად მიიღე. თავის დაკვრა და დახვრა, მოკლედ ძალიან მაგარი ნომერი იყო და ძალიან მაგარი შესრულება იყო. და შენთვის რა იყო? აი მართლა მე მამუკამ თქვა ჟიურწერმა რომ რაღაცაო მარცს ველოდიო რა, იმით ბიორკი რო გამოცხადდაო და რაღაც მხრივ სანამ მე რეპეტიციას ვნახავდი, მეც ცოტა იმითო კი არა რომ შენ შესაძლებლობებში ეჭვმეპარებოდა, უბრალოდ ბიორკი იმდენად ხო არტისტულია თან გარდა იმისა რომ მაგრად ვღერის რომ რთულია რა და რა იმუშავე ესეთი და რა მოხსა ის ინსპირაცია რომ აი ესე ზუსტად გაგეკეთებინა ყველაფერი. ზუსტად რა, ანუ ის ენერგეტიკა გადმოგეცა რაც აქვს ნუ ბიორკს. ეცით რა, აი ის სიამოვნება რაც მე განვიცადე ამ სიმღერის დროს, ფიქრობ გადავიდა მაყურებელზე, იქ მსხვდომ საზოგადოებაზე, რაც ფიქრობ რომ თავარი მოვალეობა არის თვითონ მომღერლის არამხოლოდ ამ შოუში, არამედ საერთოდ. ხო, ზოგადად. ზოგადად. და თან ყველაფერი დადგმაც იყო ძალიან ესეთი როგორ გითხრათ არაჩოლებრივ ხასიათზე გაყენებდა. აი ეს ზუსტი იყო. აი ძალიან სტანსაც ეს ყველაფერი რა თქმა უნდა. და ესეც ხელს უწყობდა. თან მინდა გითხრათ რომ ნამდვილად ვუყურე ბევრ ბიორკის გამოსვლას, რომელიც იქამდე სანახი მქონდა პრინციპში, მაგრამ ესე არ მიყურები ესე ჩაღმავებულად და ვეცადე რომ მაქსიმალურად ამეღო მისი რაღაც აი ის დეტალური ასე ვთქვათ მოძრაობები და მიმიკები რაც მთლიანობაში ქმნის ბიორკს, ანუ არარაიმე კონკრეტული ერთი დიდი ვთქვათ თვისება რომელიც რომელსაც გამოიყენებდი ერთ მომენტში და აი იქ იქნებოდა. არა, ის ზუსტად ის წრილ-წრილი რაღაცეები რაც მთლიანობაში ქმნის მომღერალს. ხო, და ნუ ფაქტობრივად და იყო ძალიან საინტერესო თან აი ამ ყოლაფრის მე თავიდანვე ვთქვი, როდესაც ამოვიდა ბიორკი რომ ეს იყო სიმღერა, სადაც არტისტიზმი და ვოკალური შესაძლებლობები თანაბარდონეზე უნდა ყოფილიყო აუცილებლად. ნამდვილად. რადგან სხვა შემთხვევაში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მოწესრიგებული შენ რომელი მონაწილე მოგეწონა ყველაზე მეტად? მე ჩემი ხუთი კულა ბორის მივეცი როგორც მახსოვს. არ შემეძლო ბორისისთვის იმ გაც წეული ჯაფის ის ბორისმა გასწია ამ დღეს რომ არ დამეფასებინა ნამდვილად და რა ვიცი მაქსიმალურად მე ფიქრობ რაც კაცმა შეიძლება გააკეთოს ქალის ამპლუაში. ნუ თან მით უმეტეს ლელა გარდასახა. რა თქმა უნდა თან მე ძალიან დიდ პატივისცემ ქალბატონ ლელას და რაღაცა ძალიან მესიამოვნა. ალბათ უფრო რთულია ქართველი მომღერლის განსახიერება ამ შემთხვევაში, როდესაც საქართველოში ცხოვრობ, ბევრად დიდი პასუხისმგებლობა. მე შეიძლება Facebook-ზე მოგწეროს 1000 რაღაცა. ხომ არ ქონია რაიმე გამოხმაურება მართლა ლელას მხრიდან? ლელას ხოდან ჯეჯოებით აფ, იმიტომ რომ აქ არ იმყოფება. ხო, აქ არა, ქვეყანაში არა. ავი ჩამო ალბათ ნახავს. ორი და შენ ვინ მოგეწონა ამ ლაივზე? ნუ არა მარტო ერთი შეიძლება, ორი მოგეწონა შეიძლება, სამი. ნუ აი ქეთო მომეწონა ძალიან, ნინო მომეწონა, ავი თითქმის ყველა. ძალიან საინტერესო ლაივი იყო, თან ერთმანეთისაგან განსხვავებული, რადიკალურად განსხვავებული, ნუ განსხვავებული ნომრები იყო, რაც ახლა მე რაც მოვასწარი, იმიტომ სანამ მე გავდივარ ხოლმე იქამდე სხვებს არ უსმენ და მომავალ 4 შაბათს შენ უნდა იყო ქათამაძე, ხო? კი. შენ? ფრენკ სინატრა და რა? ფრენკ სინატრა. ამომივიდა, ამოვისუნთქე. ფრენკ სინატრა საკაზიო და ამურაში ისვენებს. ფრენკ სინატრას უფრო აი დაახლოებით 60-იანი წლები, აი Strangers on the Night. ხო, ხო. 67 წელია ბიჭური და ასე შემდეგ, ხო. გასაგები როა უკვე ყველაფერი დაალაგებული. ეს ძალიან ძე კომფორტულად ველოდება შემდეგ 4 შაბათზე. შენ რა სიმღერებ თუ არა, არ იტყვი მოკლედ ახლა. ამა საფუსოხუსგებლო არის მაინც, იმიტომ რომ რა თქმა უნდა. კი, თან ახლა ყველა ისე გელოდება, ხო იცი? შენ მით უმეტეს? შენ მით უმეტეს, იმიტომ რომ ახლა ყოველთვის ეგრე ხდება რა, ანუ
რაღაც ლაივის გამარჯვებული როცა არის ადამიანი, უკვე მეორე ლაივზე იმისგან მეცითხოვენ და ნუ რა ვიცი, მე დარწმუნებული ვარ თქვენს ნიჩში, თქვენ შესაძლებლობებში, მაგრამ მოკლედ ბევრი უნდა იმუშაოთ, რაც არ გესწავლებათ და რა ვიცი, რა უნდა დავწერო. ლაივის ლიდერი რომ სულ ყოფილიყავი, მე ფიქრობ ისედაც ნინო ქათამაძე არის მითხა თქვა რომ ყველაზე საპასუხისგებლო ნომერი, რაც მიხვედით იმისა რომ ანუ შეიძლება ხა ვიღაცამ თქვა რომ აი ქართველი და რას, მაგრამ ძალიან რთული არის მსგავსი თვითმყოფადი ადამიანების განსახიერება არის, აი როგორც ბიორკი იყო არანაკლებად თუ მეტად არა ვინაიდან ქართველია და პასუხისმგებლობა შესაბამისად იმატებს. სიმღერა თუ შეერჩია უკვე თეთრ. Ну, რაღაც იდეები გვაქვს. ანუ კონკრეტულად ჯერ არ გავაშკარებთ ამ იდეებს, მაგრამ ხო, არც არის საჭირო, იმიტომ რომ სიურპრიზი იყოს. თუმცა ძალიან ნერვიულობ, აი თამამად შემიძლია აღვნიშნო და ვთქვა, რომ სასტიკად ნერვიულობ. არ არის პრობლემა. ყველაფერი კარგად იქნება. მე დარწმუნებული ვარ, მოკლედ თქვენ უნდა იშრომოთ, იწვალოთ და დაანთხლიოთ თავი ყველაფერს იმისთვის, რომ 4 შაბათ საღამოს 10 საათზე ჩვენ მომაყურებლებმა, ისე როგორც GDS დილის მომაყურებლებმა, ესე ისიამონ, მოკლედ. კეთი. ჩვენი ტვინის დასხმით. ის ემოცია მე მგონი ღირს იმათ, რაც ჩვენ განიცადე გუშინ ლაივის ბოლოს. ბორი, სანამ ქეთი და კახა გადაინაცვლებენ სცენაზე, მე მაინტერესებს შენ ვის აღიქვა შენს კონკურენტად? თუ ყავს ესეთი ადამიანი, რომელიც თვლი რომ ეს საკონკურენტო ვიყავ ერთმანეთს, მაგრამ იცით როგორ ის არის, აი ძალიან მეგობრული დამოკიდებულება გვაქვს. პირიქით და ერთმანეთს ვალერშიკობს და თუ რაღაცა ტექსტი რაღაცა ყველა რო ერთმანეთს გვერდში უდგას. ეს ძალიან მაგარი რამეა. რა თქმა უნდა, ანუ არ არის კონკურსის მომენტი და შეჯიბრების. იმიტომ რომ ყველა ინდივიდუალურია, სულ სხვადასხვა ჟანრის მომღერლები ვართ და ასტორია ნიჩერები ვართ და ეგა. ძალიან დიდი მადლობა ბორის. ჩვენ უნდა დაგემშვიდობა ძვირფასო მაყურებლებო. თქვენ უყურებთ GDS დილას და 2 საათის განმავლობაში მე ჩემს მეგობრებთან ერთად ვცდილობდი რომ თქვენ საუკეთესო განწყობაზე დამეტოვებინათ. ახლა კი კეთის მოусმინეთ. ნახვამდის. Thought there was a good solution.